დილა მშვიდობის ხალხო. როგორ ხართ? რა ხდება თქვენსკენ ახალი? უყურე. ღუმელიდან როგორ ამოდის ის ბოლი. ბაქში წყალი აღარ ყოფილა. ნახევარია. აღარ იქნება ის უნდა დავასხა წყალი და ყინვა არის, ხალხო, გაყინულია ყველაფერი აბსოლუტურად. სტუმრები გვყავს. ალბათ დაინახეთ მანქანა. აი ხო გამეთიშა ხალხო, დავაწექი ვიდეოს. დავაჭირე ხელი და გამეთიშა. ხელთათვანი მიკეთია და ერთ ხელზე. ხო და ჩვენ სამსახურში მივდივართ. სტუმრები დარჩებიან. ჰა? სტუმრები წავლენ. დარჩნენ ხო და წავალთო მერე. აქვე სამსახურს ვერ უღალატებთ. სტუმარიც კაია, მაგრამ ვერ მოუსწრებთ. თან. სტუმარიც კარგია, მაგრამ სამსახური მთლად უკეთესი. ხალხო, გუშინ მაგიტო ვერ მოვედით საღამოზე. კი ვიდეო დავდე ის ქვია. აუ, გამომუშავება არ მინახავს, უნდა შევიდე თქო და დამავიწყდა. ხო და გუშინ კი ის ვიდეო დავდე, რა ქვია ემისი. მე რა ქვია? რა ვიყიდე და მუკბანგი რო იყო. ხო. ხარამდენი ნახვა ქონდა. ხო. ნახე რა უღიმღამო ფერიაცა. უღიმღამო ფერი. არა, დიდე. ახლა ზამთარში ეგრე არის და. ეს კაი ამიდი იქნება. ქარი აღარ. ხას-ხასაც ის ფერი არ არის. ქარი აღარ არის. პოლიცია იყო? პოლიცია, პოლიცია. ის არის, რაღაცა მინდოდა ხალხო თქმა. დილას მარანში ის იყო დამწყდეული კატა. გავიარე მეთქი რა რაღაცა ეხეთქებოდა იმას რა ქვია ფანჯარას. ხო მოყარანე და ყველა. გრიზია. არ ვიცი რა ვიცი. ცოტაზე ვიაროთ ერთად და მერე იმას არ ვქნი. რა ქვია. გავთიშავ, თორე გამეყინება ხელი. მე კარ ჩავიგდო. თუთიყუშის გალია. გოლგა. სადაა? გოლგაც. თუთიყუშის გალია. თავის სათამაშოებით. ეტყობა აღარ ვარ გოდა და რა რა ხდება აქ? რასა? რასა? ეს სახანძრო არ არის ხალხო? ჰა? სახანძრო ხო არის? ხო, შეაბრუნე და ნახე. აი ხალხო ეს სახანძრო ხო არის? აი, 16 წელი კიდევ. რასა? გაუმარჯოს კი. რაჯა. რა ხდება კი, მარა? ეკიდა ეტყობა. რაღაცას მოეკიდა. მე რა ვიცი? მის რა საუბრობ, მე რა ვიცი? ხეს? ალბათ რა ვიცი, მე რას მოეკიდა, მე რა ვიცი. ო ღმერთო. მაგ ჩააგდო, აქ ნაგავ. ჰა? მე ჩააგდო ისე. რა? ცეცხლი. სიგარეტი ხო არ გადააგდო ვინმე და? ალბათ. მოუკიდა. დედა. ო ღმერთო. გამარჯობა. ვინ გააჩინა? გამოვიდა ცეცხლი უკვე გაიქა. მოიმე. კიდე კაი მალე მოხსნა. ის დაიყენებოდა ყველაფერი. დედა. ჰა. ვერ გაიგე. ჰა? ვიღაცამ რაღაცა გადააგდო. გადმოაკეთე. ხო იქ ცეცხლი იყო. რა ვიცი მანქანის ხმაში თუ რამეს გაიგეთ, რომ რა გითხარით. ცეცხლი იყო გაჩენილი თურმე. ვინ რა ჩააგდო კაცო? ვინ რა ჩააგდო კი მაგრამ? ნახე? ჰა? ო ღმერთო, კიდევ კარგი მალე მოსულა. დედა. ინციდენტი. უი! იმ დღეს ავარია. იმ დღეს კიდე ზემოთ მხარეს, აი იქ. ზემოთ მხარეს ავარია იყო. ახლა ხანძარი. შევესწარით. დედა მე. მოგაბრუნეთ. ახლა ხანძარი. იქ ზემოთ ავარია იყო იმ დღეს, აქ ხანძარი. რა უბედურება რა ხდება? მე. ნელა ვიარეთ გიორგი თუ რა დღეა ჯერ. ხანძარი. უი დედა. მე რამხელა მანქანაა? რამხელა მანქანაა ისა? 112-ია რა ვიდი. 112-ია ხო, სამაშველო. ასასხავს. წყალი. აი აი მანქანა იცის ხოლმე იქ დაყუდება. დაყენება იქით და არ გაეკიდა. უი დედა. დედა ღმერთო. ვინ ჩააგდო ამ დილა ადრე? ვინ გააჩინა ცეცხლი კი მაგრამ? რა იცი დილა ადრე სიგარეტი და გადააგდო ჭემა ვიღაცამ და მოეკიდა. ეგ არის ხო, რომ გადაიშორიან ხოლმე და არ ჩააქრობენ ამ სიგარეტებს. რა ჯერდება მეც, ახლა მე დავიშვ. შარშან იყო თუ შარშან წინ. ხან ხო, შარშან იყო თუ შარშან წინ. ის არის რა ქვია. ამიტომ არის არ უნდა იმას ხე გადააგდო ეგ სიგარეტის გადაგდება გაგიგია. რა ვიყიდეს? ვიღებდი, შარშან იყო თუ შარშან წინ აღარ მახსოვს. ახალი წლის პერიოდი მოდიოდა, უკვე ნაყიდი გქონდა ისინი. და სახანძროს ხმა რო იყო, ხო იცი? და ქვემოთ ვიღაცა დაიწვა მაშინ. ხო. უიმე. პატრულიც იმიტომ იყო ეტყობა წეღან. ხო, ალბათ. რა შეიძლება? რა თქმა უნდა, ეხლა სახანძრო პოლიციას გამოიძახებდა. ეს ხელი მაქვს გაყინული. რა არის? გიორგი, დავიმშვიდობოთ, მოდი, პატარაა, რა ხელია? ეს მისაბმელი მაქვს ხო და? ხო და მიაბი. პატარა ვიდეოს დაგიდებთ. დილის ვიდეოს. ცოტას. ხო და წავედი თორე თუ არ გავიკეთე ხელთათმანი. გამეყინა ხელი. ტელეფონით დამრჩება ხელში. ვეღარ გამოვიძრობ და ვეღარ დავხვეტავ იმას რომ გამეყინება მე. აბა ხედა აბა. ხედა გემშვიდობებით ახლა. მომავალ ვიდეომდე. იქნებ დღეს ის იმას აქვინდათ, რა ქვია. ჩურჩხელა ამოვავლოთ. გამარჯობა. და ვეღარ ვთქვი. გადავიღოთ ვიდეოც. კი ბატონო. აბა ხედა, აბა ხო. მომავალ ვიდეომდე. კარგად იყავით, მაგრად იყავით, კარგი დღე ყველას. მშვიდობიანი. სიხარულით და სიყვარულით ახსავსე. აბა ხედა, აბა ხო. კარგად იყავით, თავს გაუფრთხილდით. აბა ჰე, კარგად. კარგად. ჩემო თბილებო და ტკბილებო.